Okay, ეს არის ვესთან დაკავშირებული ბოლო ტუტორიალი. Შემდეგი სიტყვა გვაქვს მოსალოდნელი ქონდა განვითარების, აი, 5 მინუტი კიდევ ერთხელ. მოგესალმებით, მეგობრებო, ჟურნალისტი ნინო ძაჩუკიშვილი. დღეს სტუდიაში მოგზანებავთ ხოლმე განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორს, ქალბატონ. მოვისმინეთ ხო განვითარების, თუ კი ახლა ჩვენ განვითარების ავიღებთ. განვითარების. უბრალოდ მე ძალიან მომეწონა ნათიას სეგმენტაციაში ის, რომ აქ მართლა არის დაკარგული, არო გატილგული არის აი ეს ვ. ფაქტიურად აქ ვ არ არსებობს. ეს არის აბსოლუტური ეროზია, ვს იგი წარმოადგენს. განვითარების. აი კან და აი აქ უნდა ველოდეთ ახლა, აი მოუნიშნოთ ეს ორი ადგილი. განვითარების ნა განთა ანუ ნ არის ნს დააკვირდებით მას აქვს რაღაცნაირი რეზონანსი რომელიც მე თშიც გადადის აი ეს პატარა მონაკვეთი ახლა ზევით თუ დააკვირდებით არის უფრო ნს გაგრძელება ნს ასე ვთქვათ რეზონანსი ვიდრე ის რაც შეგვიძლია ვთ და ით აღვიქვათ ამ შემთხვევაში იც არის და სწორედ ამას გულისხმობთ როცა რეალიზაციას ვაქცევთ ყურადღებას და არა კანონიკურ ფორმას სეგმენტაციის დროს. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სიტყვა განთარების არის როგორც ასეთი ერთ-ერთი ალოლექსემა, ანუ რეალიზაციის ერთ-ერთი ფორმა სიტყვისა განვითარების ქართულ ენაში. ზეპირი მეტყვება მაქვს ხედველობაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფორმა და რაც უფრო მეტი იქნება ამგვარი ნიმუში, ყალიბი, მით უფრო მარტივი იქნება მისი, ასე ვთქვათ, ავტომატური სისტემისათვის სწავლება როგორც ალოლექსემა და ამგვარი სიმრავლე, ვარიაბელურობა ერთი სიტყვის რეალიზაციის აძლიერებს იმის შანსს, ზრდის იმის შანსს, რომ ნებისმიერი ახალი წარმონათქვამი ჩაჯდეს დაუშვათ აი ამ ყალიბში. აი ეს იყო ახლა რაც განვითარების, ანუ განთარების და შემდეგ გვაქვს ეროვნული, სადაც ვ ასევე მოიძებნება. ეროვნული. და მე ის უკვე როგორც აპროქსიმანტი გადავაქციე. ეროვნული, აქ არის ძალიან საინტერესო მოვლენა, რომელიც უკავშირდება არა ოს, რომელიც ვს წინ უძღვის. აი თქვენ ხედავთ ზევით აქ არის ხმოვნური ფორმანტული სტრუქტურა, ხმის იმებს არ შეგამოაძლევა. არა, ჩვენ ხედავთ შემდეგ თანხმოვანსაც, რომელიც არის სონორანტი, რომელსაც ასევე აქვს ეს იგივე სტრუქტურა, ოღონდ პერიოდულობა არის რა თქმა უნდა უფრო ღარიბი და ჩვენ თუ ახლა შევეცდებით მათ ორივეს მოსმენას ეს ნ აძლიერებს ვში უფრო ანუ ვს უკან გადაწევას რაც საკმაოდ ასე ვთქვათ მოგატეთ არა უკან გადაწევას არამედ პირიქით წინ წარმოთქმას რაც მის თვისებებს უფრო ვს რეზონანსად აღვიქვამთ ეროვნული ანუ ეს არის რაღაცნაირი დიფთონგის შთაბეჭდილება სტოვებს აი ეს ვ აი ეს ო ანუ რაღაცნაირი ო ესეთ დიფთონგურ ხასიათს ავლენს რაც მიუთითებს იმაზე რომ ამ შემთხვევაში ვ რა თქმა უნდა იგი არ არის თანხმოვანი მაგრამ ისეთი ხმოვანიც არ არის რომ იტვირთოს ასე ვთქვათ მარცვლი რაღაცნაირად ნუკლეუსი ანუ მარცვლის ცენტრალური ხმოვნის ფუნქცია რო აიღოს თავის თავზე. უბრალოდ მარცვალი რო დაეყრდნოს ვოს. ხვდებით? ანუ დიფთონგში საერთოდ დიფთონგის ერთი ნაწილი ყოველთვის არის, აი როცა ხმოვნებისაგან შედგება დიფთონგის ერთი ნაწილი, დიფთონგის ერთი ხმოვნოვანი ნაწილი
ყოველთვის იტვირთებს ფუნქციას, ნუკლეუსის ფუნქციას მარცვალში და მეორე ნაწილი არის მიკედლებული, იმიტომ რომ სწორედ რომ მას არ შეუძლია მარცვლად, მარცვლის ხმოვნით ნაწილად გამოსვლა. როგორც ჩანს, აი ეს თვისება არის აქ გამოჩენილი roun. აი ეს კიდევ ერთხელ ნსთან ერთად მისი მოსვენა აძლიერებს, მაგრამ მე მაინც გავყავი და მე აწიც ესე გავაკეთოთ, რომ ყველა შემთხვევაში ცალკე გამოყოთ, ჩვენ შეგვილია ეს boundary სიტყვაზე მოვაშოროთ აქაურობას და ვთქვათ, რომ ეს არის diphthongი, მაგრამ მე მაინც ვიტყოდი, რომ ეს არ არის diphthongი და რომ ეს არის ხო, მაინც დავტოვებდი აი ამას ასე. საბოლოოდ მე მინდა გითხრათ, რომ ვს შემთხვევაში ძირითადად გამოვიდეთ იქედან, რომ ეს არის აპროქსიმანტი, რომელიც მე მოგასმენეთ აი აქ. ვა, ა ვა. რო ქართულში ეს არის ფაქტობრივად ყველაზე ხშირად რეალიზებული გამომდინარე მისი, ასე ვთქვათ, დისტრიბუციი და რა ფონემატურ კონტექსტში დაჩნდება ეს აპროქსიმანტი, შეგვიძლია ვილაპარაკოთ დაყრუებაზე და იგი ხშირად და როგორც აი ვთხოვთში ვნახეთ, ისე ფთ-ს გავლენით, ჩვენ შეგვიძლია ასევე მისი დაწევა ქვევით ვნახოთ, როგორც ჩვენ ვნახეთ სად ვნახეთ განვითარების ნიერსვა განვითარების ეს იყო განვითარების ვთხოვეთ, ხო, სადაც ჩვენ ვეთ ოვეთ, სადაც ორმა ხმოვანმა მარცხნიდან მარჯვნივ გააძლიეროს, შეიძლება სწორედ რომ კონტრასტული ეფექტი მოგვცეს. და ახლა რაც ნახეთ, ეს დიფთონგის გარკვეული ხასიათს ატარებს, დიფთონგის ერთ-ერთი ნაწილის, სუსტი ნაწილის ხასიათს ატარებს, სადაც ო აშკარად გამოდის როგორც მარცვლის ნუკლეუსი და ვს ეს არ შეუძლია. ანუ მას არ აქვს არც თანხმოვნის კლასიკური თვისებები და არც ხმოვნის კლასიკური თვისებები, არის სადღაც შუაში გაჩხერილი. ასე რომ დავაკვირდეთ ამ ვს ეს მოსალოდნელი შემთხვევები ნათიას მაგალითიდან, ალბათ შეიძლება გამოვიყენოთ როგორც ასე ვთქვათ წინამძღვარი შემდეგი დაკვირვებებისათვის.